გამარჯობა, ეთერშია კურიერი 12 საათზე, ახალ ამბებს ანუკა ბუავა გაგაცნობთ. Თუ არ იქნება მკაფიო უმრავლესობა და გვეყოლება კოალიციური მთავრობა, ეს იქნება პოლარიზაციის დასასრული. Ამის შესახებ სალომე ზურაბიშვილმა ევროაქტივთან ინტერვიუში განაცხადა, რომელიც მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციის ფარგლებში გაიმართა. ზურაბიშვილმა უპასუხა ჟურნალისტის შეკითხვას, როგორ აპირებთ მთავრობაზე ზეწოლას ევროკავშირის რეფორმების რეკომენდაციების განსახორციელებლად, განსაკუთრებით როდესაც საქმე ეხება პოლარიზაციას, რომელიც ერთ-ერთ მთავარ საკითხადაა განსასრული. Სალომე ზურაბიშვილმა უპასუხა, რომ ევროპასა და ამერიკაშიც არიციან როგორ შეამცირონ პოლარიზაცია. Temaze უკვე კეთდება პოლიტიკური შეფასებები, რომელსაც შოთა ფალავანდიშვილი გაგვაცნობს. Ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. Შოთა, გისმენთ. Salome Zurabishvili amjamat imqopeba Miunchenis usaptqobis konferentsiaze, soret ak misca Euroactivs man interviu, sadats sakartvelos prezidenti miichnevs, rom umjobesi ikneba polarizatsiis kharisqis shemtsirebistvis kveqanashi koalitsiuri martvelobis dro dadges. Salome Zurabishvili am qvelaphris upiratesobas aseve khedavs gatsevrianebistvis molaparakebis gakhsnis tsinapirobatats. Am ganzkhadebebs Salome Zurabishvilis mkhridan sakmaud mtsvave da kritikuli pasukhi mokhva. Parlamentul umbravlesobidan, cartul ოცნებაში ამბობენ, რომ Salome Zurabishvilმა ფაქტობრივად დაადასტურა, რომ ის ალიანსში იმყოფება და ატარებს ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს, რადგან ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა უკვე რამდენიმე არჩევნებია 12 წლის განმავლობაში ირჩევს ქართულ ოცნებას. Შესაბამისად, მასზე მოხვევა, ასე ვთქვათ, აზრის, რომ უმჯობესი იქნება რაიმე წინაპირობად გახდეს კოალიციური ხელისუფლება, ეს არის პირდაპირ ნაციონალური მოძრაობის ინტერესები. ქართულ ოცნებაში Salome Zurabishvili წარსული ჩიახსენეს და თქვეს ისიც, რომ სწორედ ზურაბიშვილი, როდესაც წლების განმავლობაში იბრძოდა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების წინააღმდეგ, დღეს საკუთარ თავს უპირისპირდება, რითაც ამტკიცებს, რომ ყველა პოლიტიკურ ზღვარს გადააბიჯა და დღეს რეალურად ის ოცნების აზრით წარმოადგენს სწორედ ოპოზიციური პარტიების, კერძოდ კი ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს. ოპოზიციაში აი ყველაზე რადიკალური ფლანგი ვინც არის, ვისთვისაც მაგალითად იყო მისაღები და დასაშვები, რომ საქართველოს სასოციო მნიშვნელობაზე ინტერესზე მაღლა დაიყენებინა საკუთარი ვიწრო პარტიული ინტერესი, აი როგორც ჩანს ამ პოლიტიკურ ჯგუფებთან გარიგებას გეგმავს ქალბატონი ზურაბიშვილი, უკვე გარიგებულია უფროსთან, ასე შეგვიძლია ვთქვა. როდესაც ქართველ ამომრჩეველს შეკვეთებს უკეთებენ იმასთან დაკავშირებით, რომ შეკვეთებს აძლევენ, რომ როგორი უნდა იყოს მათი არჩევანი, ეს რა თქმა უნდა სწორი არ არის. წინასწარ გაწერილი სცენარი, რომელიც შეიძლება ემთხოვდეს ან არც ემთხოვდეს, ხო, იმას, რაც იქნება ქართველი ამომრჩევლის ნება. აი ამას უნდა დაანებონ თავი. Მაშინ როდესაც ის ამბობს, რომ თურმე საქართველო უნდა იმუშაოს, რომ დაეწიოს უკრაინას და მოლდოვას ევროკავშირის გზაზე, მე მიჩნდება კითხვა, რაში უნდა დავეწიოთ, ქალბატონო Salome, უკრაინას ომში თუ მოლდოვას დსთ-ს წევრობაში? მისი განცხადება კი კოალიციურ ხელისუფლებასთან და მთავრობასთან დაკავშირებით ელემენტარულად პოლიტიკური უვიცობის ან მეორეს მხრივ მისი პირადი ინტერესებს ემსახურება, იმიტომ რომ ქართველი ხალხის ინტერესებს წარმოადგენს ქართული ოცნება მთელი ამ პერიოდის მანძილზე. ის კოალიცია, რომელსაც ის მოიაზრებს, შედგება ნაციონალური მოძრაობის დანაყოფებისგან და ამიტომ მისი შემოთავაზება კოალიციურ მთავრობაზე პირდაპირ ასხამს წყალს ნაციონალური მოძრაობის ინტერესებზე. Salome Zurabishvili Miunchenში უსაფრთხოების კონფერენციაზე იმყოფება, სწორედ აქ მისცა მან ინტერვიუ, სადაც ისაუბრობს კოალიციური მთავრობის მნიშვნელობაზე მანამდე კი საკუთარი ბოლო გამოსვლის შემდეგ, რომელიც პარლამენტში შედგა. ერთობის პლატფორმა დაანონსა ზურაბიშვილმა და უკვე თითქმის ერთ კვირაზე მეტია, რაც საკუთარ სასახლეში ოპოზიციის წარმომადგენლებს მასპინძლობს. Მადლობა, შოთა ფალავანდიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი მიუნხენის კონფერენციის ფარგლებში მაღალი დონის შეხვედრებს მართავს. დღეს ილია დარჩიაშვილი გერმანიის მთავრობის წარმომადგენლებს, მიუნხენის კონფერენციის ხელმძღვანელებს და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტის წარმომადგენლებს შეხვდება. ეუთოს თავმჯდომარესთან, საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან და ევროპაში ამერიკის სარდლობის მეთაურთან შეხვედრებს კი უკვე მოყვა კონკრეტული შედეგები. კიდევ ერთხელ დადასტურდა საფრანგეთის მხარდაჭერა ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის საქართველოს მიმართ ევროინტეგრაციის შემდგომ გზაზე. Მალტის ეუთოს თავმჯდომარე ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრთან გამართული შეხვედრის შემდგომ გადაწყდა ეუთოს მოქმედი თავმჯდომარის ვიზიტი საქართველოში. ამერიკის დელეგაციის წარმომადგენლებთან მაღალი დონის შეხვედრაზე კი შეერთებულ შტატებთან სტრატეგიულ პარტნიორობას და შემდგომ მხარდაჭერას გაესვა ხაზი.
Concretul este de gii, ucoi guacus am șefudre bidan, uahlo esperie, ci velo de bicien, euto stau și domare cu un sagare, sa cuvita minis, sa cartoloși, romultan, efta da cuke, sa cartoloși, ca vaccele, pșelopa, sa turogur, ca vaclierot, și doba da stabil ruba, ci un scuie ca nașii, ci un tavari tema, dam tavari focus, e sa rece, ci europuli integrația, ci un mușeau, ci un partener, reptan, imistui, strom, sa cartoloși, haude, stilieri, hardam, cerebi, ci un gușin, zalian, sa interesu sau vargamovi, da, gamogovi, da, sa prangeti, zahaldani, și un sa. Care să cumeta ministan, romul mațagmit cu amem hardacera, misi cu ernis hardacera, tresu pe ciuen, germanul partenerul ăsta în gavă, că le tam să achit să-mi șelu baz, radgan, migocini erom, sori ca pragheti de Germania, ori zlieri cu ernis de euro ca și reșignit, unde ai gnet, absolut că tam de ruli am hardacera și aseve ciuen, conda zalen sa interesul și hotrebi, americii și erte bulii state, vis delegația asta, cu ernis romul țari, ciuen în tower strategiul partenerului, ciuen și hotrebi zrosui sau bret, orum hrivi, aset cu atât dialogista, orum hrivi urtiertove, vis dinamic. Am dinamic schide o progazile rebaze, da picroprom, sore de șehodrebi, da matebi, da visnișnulon impuls moitan sam urtier tobepsi. Volodymyr Zelensky smiuheși vizite Ucrainis de Ahmare Basecheba Zelensky, molo parcă pe bigerți armă madgenelta paletis, ori partiul delegației asta înșem de chișerte bulștate bis vicepreședinte în gamerta. Americis vicepreședinte Makamal Harris Matkwarum, Americis președinte Joe Bidenis, administrația Mzadam Harry Dauciros Ucrainas, rusetan omșiram de Nihanic Cirdeba, da mult odeps ruseț, omis da strula bișem de Ucrainis Zianis Anes Haurabisken, cușin Ucrainam Avdi Kadan Jariskace Bisgawane Daic, orasat Joe Biden. Gamoihmaura, amis mizezat Bidenma, Congresis umokmedoba da sabrdzolo masalis arkona da asahela ganetskhada rom amastan dakavshirebitis Zelenskis telefonit esaubra. Ჩვენთვის ახლა საკვანძო საკითხი ამერიკული მხარდაჭერის შენარჩუნებაა. უკრაინა და ჩვენი მებრძოლები ელიან მხარდაჭერის პაკეტებზე დადებით კენჭისყრას. Მადლობა ყველას, ვისაც ესმის რამდენი რამეა ერთ კენჭისყრაზე დამოკიდებული. ამერიკული პატრიოტი რუსული ტერორისგან ადამიანების სიცოცხლის ყველაზე საიმედო დაცვაა და ყოველი პატრიოტ სისტემა არა მხოლოდ ათასობით სიცოცხლეს იცავს, არამედ ჩვენს ქალაქებს მუშაობის საშუალებას აძლევს. უკრაინას მეტი ეკონომიკური დამოუკიდებლობა უნდა მიუცეს და ამისთვის საჰაერო თავდაცვის საკითხი საკვანძოა. Ჩვენი კოლექტიური ძალის გამო ეს ომი პუტინისთვის სრული მარცხი იყო. შეერთებული შტატების სტრატეგიული ინტერესებშია ჩვენი მხარდაჭერის გაგრძელება. ისტორია გვიჩვენებს, თუ პუტინის მსგავს აგრესორს მივცემთ უფლებას, დაუსჯელად დაიპყროს მიწა, ისინი განაგრძობენ ამის კეთებას. ჩვენ ვიმუშავებთ, რათა დაურწმუნდეთ, რომ რუსეთი აუნაზღაურებს უკრაინას ზარალს და გვინდა საბოლოოდ ვიხილოთ, რომ უკრაინა ამ ომიდან გამოვა როგორც თავისუფალი, დემოკრატიული და დამოუკიდებელი ერი. Mă vei să obre Volodymyr Zelensky, davat snoberom Americii și Ertebului Statebi, cu ala persga a Ketepstrom, Ucraina, Rusului agresii și să narciune blad, finansuri dahmare bamigos. Cu ala vicitrom, Soni, Zalian, Didia, Ucrainele big, Mirula di Brzuian, da imis gapi crebarom, am tav da uzogavi, Brzolis dros, mat sab zolo masala, utav de bad, da čuen și sad zloag, verze gavdget, ara eticuria. Manam de vibzole, vidre Ucraina, stav da cuisa uțilebel sab zolo masala s armii vațurit. Omi გრძელდება უკრაინაში რუსეთის სრულმასშტაბიანი სამხედრო აგრესიის 725 დღეს 82 საბრძოლო შეტაკება მოხდა. Უკრაინული მედიის ცნობით რუსმა სამხედროებმა ქალაქ კრამატორსკზე საჰაერო თავდასხმა განახორციელეს. დაზიანებულია ინფრასტრუქტურა, დაინგრა 2 საცხოვრებელი სახლი, 23 კი დაზიანდა. მედიის ცნობით ერთ-ერთი სახლის ნანგრევების ქვეშ ადამიანები არიან მოყოლილები. Სამშობლო ოპერაცია ამ დრომდე გრძელდება. Navalny-ის გარდაცვალების ოფიციალურ მიზეზად უეცარი სიკვდილის სინდრომი დასახელდა. Ოჯახს მის ცხედარს არ უბრუნებენ. Ამის შესახებ რუსული დამოუკიდებელი გამოცემა Medusa Alexei Navalny-ის თანაგუნდელებზე დაყრდნობით წერს. Medusa აღნიშნავს, რომ დაავადებათა საერთაშორისო კლასიფიკაციაში ასეთი დიაგნოზი არ არსებობს. Სალეხარჩი მდებარე საგამოძიებო კომიტეტი აღნიშნავს, რომ Navalny-ის გარდაცვალების ფაქტზე გამოძიება მიმდინარეობს. Navalny-ის ადვოკატს კი უთხრეს, რომ გარდაცვალების მიზეზი ამ მომენტისთვის დადგენილი არაა. Rusii opozicioneris Alexei Navalny-ის გარდაცვალების შემდეგ გამართულ აქციებზე რუსეთის 30 ქალაქში სულ მცირე 340 ადამიანი დააკავეს. Ამის შესახებ ინფორმაციას რუსული უფლებადამცველი ორგანიზაცია Ovdinfo აფრთხილებს. ორგანიზაციის ცნობით ყველაზე მეტი პირი მოსკოვსა და სანქტ-პეტერბურგში დააკავეს.
Omi გრძელდება ახლო აღმოსავლეთში ისრაელის თავდასხმებმა რაფასთან მდებარე სასოფლო სამეურნეო მიწებზე 10 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. დაზიანებულია ინფრასტრუქტურა. ისრაელის პრემიერ-მინისტრის ბენიამინ ნეთანიაჰუს თქმით, აზრი არ აქვს მოლაპარაკებებს ზავის შესახებ, ვიდრე ჰამასი თავის მოთხოვნებს არ შეცვლის. ისრაელის პრემიერ-მინისტრმა პალესტინასთან შეთანხმების მიღწევის გზებზეც ისაუბრა. Ჩვენი სამხედრო ზეწოლა მუშაობს. Ჩვენ ვუახლოვდებით ჰამას ტერორიზმის დედაქალაქ ხან იუნისში. Ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ჩვენ მივაღწიეთ იმ ადგილებს, რომლებსაც მტერი ვერასდროს წარმოიდგენდა, რომ მივაღწევდით. Ვინც გვეუბნება, რომ რაფახში არ ვიმოქმედოთ, ის გვეუბნება, რომ ომი წავაგოთ. პალესტინასთან შეთანხმების მიღწევა მხოლოდ მხარეებს შორის პირდაპირი მოლაპარაკებების გზითაა შესაძლებელი, წინაპირობების გარეშე. Თელავივში ანტისამთავრობო აქციაზე ათასობით ადამიანი შეიკრიბა. Აქციის მონაწილეები ისრაელში არჩევნების დაუყოვნებლივ ჩატარებას ითხოვდნენ და აცხადებდნენ, რომ მთავრობას მხოლოდ საკუთარი ინტერესები აქვს. Აქციაზე დაშავებულებისა და დაკავებულების შესახებ ინფორმაცია ამ დროისთვის არ ვრცელდება. Პარალელურად ქალაქის მეორე ნაწილში გაიმართა კიდევ ერთი დემონსტრაცია, სადაც აქციის მონაწილეები მთავრობას ჰამასის მიერ გატაცებული მძევლების გათავისუფლებისთვის ქმედითი ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებდნენ. Საქართველოს თავდაცვის სამინისტროს კიბერუსაფრთხოების ბიუროსა და დიდი ბრიტანეთის არმიის ერთობლივი კიბერსწავლება Defense Cyber Marvel 2024 დასრულდა. Კურსის მონაწილეებს სიტყვით მიმართეს საქართველოს თავდაცვის მინისტრის მოადგილემ და საქართველოში დიდი ბრიტანეთის ელჩმა. ტრენინგი ორიენტირებული იყო კიბერთავდაცვითი უნარჩვევების განვითარებასა და კიბერუსაფრთხოების კუთხით არსებული გამოცდილების გაზიარებაზე. სასწავლო პროგრამის სიმულაციური სცენარი კი კრიტიკულ ინფრასტრუქტურასა და საინფორმაციო სისტემებზე კიბერშეტევებს ითვალისწინებდა. Მონაწილეები ქართველი და ბრიტანელი კიბერსპეციალისტები იყვნენ. So we'd start with top 2. Რომელიც არის უბრალოდ ბრიტანეთის არმიის ორგანიზებით არის საერთაშორისო კიბერსწავლება, არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი ბიუროს პერსონალის გადამზადების კუთხით. Დღეს საქართველოში იმყოფებოდა ბრიტანული გუნდი, რომელმაც საქართველოს შესაბამის გუნდთან ერთად მონაწილეობა მიიღო აღნიშნულ სწავლებაში. ჯამში სწავლება ხელს უწყობს კომპიუტერ ინციდენტებზე რეაგირების ჯგუფის შესაძლებლობების გაძლიერებას. გაერთიანებულ სამეფოს კიბერთავდაცვის კუთხით მრავალმხრივი თანამშრომლობა აკავშირებს ქართველ კოლეგებთან, რომლებიც ძირითადად თავდაცვის სამინისტროს, იუსტიციის სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები არიან. Ანუ ყველა იმ უწყებასთან, რომლებსაც კიბერინციდენტების წინააღმდეგ უხდება ბრძოლა. Კურსი გამიზნული იყო იმ პირებისთვის, რომლებსაც მოუწევთ საქართველოს დაცვა კიბერთავდაცვის შემთხვევაში. Ძალიან სასიამოვნოა, რომ ქართველმა და ბრიტანელმა მონაწილეებმა ერთმანეთს ცოდნა და გამოცდილება გაუზიარეს. ეს კი ნიშნავს ამ კონკრეტულ სფეროში პარტნიორობას. Ვიმედოვნებ, რომ ამ კუთხით თანამშრომლობა მომავალში გაგრძელდება. Ამბროლაურის სოფელ თლუხში სატყეო სამსახურის თანამშრომლებმა სახელმწიფო ტყის ტერიტორიაზე ხე-ტყის უკანონო მოპოვებისა და ტრანსპორტირების ფაქტი გამოავლინეს. სამართალ დამრხვევს მუხლუხიანის სატრანსპორტო საშუალებით 6 კუბურ მეტრამდე წიწოვანი სახეობის სამასალე მერქანი დასამუშავებლად რეგისტრირებულ სახერხ საამქროში გადაქონდა. Საამქრო და სატრანსპორტო საშუალება დაიუკა. უკანონოდ მოპოვებული ხე-ტყე კი ამბროლაურის საქმიან ეზოშია გადატანილი. Მასალები შემდგომი რეაგირების მიზნით შესაბამის ორგანოებში გაიგზავნება. Samarta damgos, mukhlukhovani satratsos sashvalebit 6 kubur metramde tsitsovani samasale merkani dasamushavebdat registrirebul samkhroshi gadakhonda. Ukanot mopovebuli khetqe gadatanelia ambrolavis sakmian ezoshi, kholo masalebi shemdgomi reagirebisis gadaigzamneba shesabamis rayonis sasamartoshi. Ქართული რაგბის შესახებ ბრიტანული გამოცემა Rugby Magazine UK ვრცელ სტატიას მოამზადებს. Გამოცემის ჟურნალისტები საქართველოში ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ორგანიზებით იმყოფებიან. Ცნობილი ბრიტანული გამოცემის წარმომადგენლები საქართველოს ესპანეთის თამაშს უკვე დაესწრნენ. Გაიცნენ ქართულ სამზარეულოსა და კულტურას. Ვრცელი სტატია კი ქართული რაგბისა და საქართველოს შესახებ Rugby Magazine UK-ში დაიბეჭდება. Ჩვენ საქართველოში წარმოვადგენთ რაგბის ჟურნალს დიდი ბრიტანეთიდან. ჩამოვედით, რათა თავიდან აღმოვაჩინოთ ქართული რაგბი და ასევე ქვეყანა. 4 დღეა ვიმყოფებით თბილისში, დავათვალიერეთ ქალაქი, უყურეთ ქართულ რაგბს. გავისაუბრეთ ხალხს რაგბის ფედერაციაში და თავიდან აღმოვაჩინეთ ქვეყანა. Მე არ ვიცოდი რა დამხვდებოდა საქართველოში და აღფრთოვანებული ვარ ქვეყნით და მოხიბლული ვარ ძალიან მოტივირებული ხალხით. Ამიტომაც უყვართ საქართველოში რაგბი, ძალიან სტუმართმოყვარე და მეგობრული ხალხი ხართ. მოხარული ვარ
რომ გავეცანით თქვენს კულტურას, ძალიან საინტერესო გეოგრაფიული ადგილმდებარეობა გაქვთ და ყველა ძალიან სტუმართ მოყვარეები ხართ. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ორგანიზებით საქართველოში ჩამოდის ისეთი ცნობილი მედია პლატფორმის Rugby Journal UK-ის კორესპონდენტები, რომლებიც გააშუქებენ საქართველოს ნაკრებისა და ესპანეთის თამაშს, საქართველოს ცნობადობის გაზრდის შესახებ ინფორმაციები დაიწერება, სტატიები დაიწერება აღნიშნულ ჟურნალში. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. კურიერი პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება დროებით.